საღამოშვიდობის ეთერში სამოქალაქო საზოგადოება წარმოგიდგენთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრებს. ჩვენ გავესაუბრებით Welfare Foundation-ის წარმომადგენლებს, ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი ბატონი სიმონ გაბრიჭიძე არის ჩვენი სტუმარი და ანა ჟულინა ერთ-ერთი პროექტის წარმომადგენელი. მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო სიმონ, თქვენთან ექნება პირველი შეკითხვა, რომ გაგვიმარტოთ ორგანიზაციის მიმართულებები, რამდენი ხანი არის ჩამოყალიბდა ორგანიზაცია და ძირითადად რა პროექტებზე მუშაობთ. დიდი მადლობა. ორგანიზაცია Welfare Foundation ჩამოყალიბდა 2001 წელს. ის ჩამოყალიბდა საქართველოს პროფესიონალების მიერ, რომელსაც პოსტდიპლომური განათლება ჰქონდათ მიღებული ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. და თავიდანვე მიზანი იყო შექმნილიყო ესეთი ორგანიზაცია, რომელიც ხელს შეუწყობდა ასე ვთქვათ სიღარიბის შემცირებას და ეს შეუწყობდა იმით, რომ ხელშეუწყობდა მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას და ასევე მათი სოციალური პრობლემების მოგვარებას. ანუ ამ მიმართულებით შემდეგ როგორც ბევრი კვლევიდან არის უკვე ცნობილი, ძალიან მჭიდრო კავშირი არსებობს ჯანმრთელობასა და ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას შორის და აქედან გამომდინარე ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ პრობლემების აღმოფხვით მოიგებდა ადამიანთა მოსახლეობა იმით, რომ მათ უკეთ ექნებოდათ უკეთესი ჯანმრთელობა, ადამიანთ თელის სახელმწიფოს მოიგებდა იმით, რომ უკეთესი ჯანმრთელობის მქონე ადამიანები შექმნიდნენ უფრო მეტ დოლარს და ხელშეუწყოდნენ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას და თავიდანვე ჩვენ ეს მიმართულებები ავიჩიეთ, ანუ ჯანდაცვა, ჯანმრთელობა და სოციალური სფეროები. სწორედ ამ სფეროებში მუშაობთ ჩვენ, გვაქვს სხვადასხვა სახის პროექტები. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ორგანიზაცია არის საერთაშორისო ორგანიზაცია ოქსფამის სტრატეგიული პარტნიორი საქართველოში. ის ვიცი დაასებით დღიდან ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტს ამ ოქსფამის დაფინანსების და ოქსფამის ხარდაჭერით. თუმცა წლების განმავლობაში ოქსფამის გარდა ჩვენ გაახორციელებული გვაქვს საკმაოდ ბევრი პროექტი, რომელსაც სხვადასხვა საერთაშორისო დონორები აფინანსებენ, განსაკუთრებით ევროკავშირის, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო და სხვა ასევე მნიშვნელოვანი დონორები, რომლებიც საქართველოში მოღვაწეობენ. ახლა კონკრეტულად ჩვენ პროექტებს რაც ეხება, მაგაზე გადავალ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ წლების განმავლობაში და ერთ-ერთი ჩვენი მთავარი სტრატეგიული მიმართულება არის ეს, ორგანიზაცია Welfare Foundation-ი ახორციელებდა ჯანდაცვის რეფორმების მონიტორინგს. ამი მახრივ ჩვენ ვახორციელებდით კვლევებს როგორც დამოუკიდებლად, ასევე ვახორციელებდით სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი ინიციატივა იყო და რომელიც 2009 წლიდან წარმატებით მუშაობს, ეს იყო შექმნილიყო არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიცია, რომლებიც განახორციელებდნენ სწორედ ერთობლივად ამ ჯანდაცვის რეფორმების მონიტორინგს და შესაბამის რეკომენდაციებს აქედან გამომდინარე მიაწვდნენ სახელმწიფოს. სწორედ ამჟამად ჩვენი ერთ-ერთი კოალიცია, რომელიც ერთ-ერთ რეგიონში საქმიანობს, ახორციელებს, მოგეხსენებათ, რომ რამდენიმე ორი კვირის წინ საქართველოში შემოღებული იქნა ეგრეთ წოდებული რეცეპტული სისტემა. ზოგადად ჩვენ რა თქმა უნდა და პოზიტიულად ვთქვათ განწყობილი ამ ინიციატივის მიმართ, იმიტომ რომ თუ გადავხედავთ საქართველოს შექმნილ მდგომარეობას, რაც უკავშირდება მედიკამენტების მოხმარებას და შევადარებთ სხვა ქვეყნებს, მათაც ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო საქართველოს. მიუხედავად იმისა, რომ თითქმის არც ერთი სახელმწიფო პროგრამა არაფინანსებს ან აფინანსებს ძალიან მინიმალურად მედიკამენტებს, მიუხედავად ამისა, საკმაოდ მაღალია მოსახლეობის დანახარჯები მედიკამენტებზე, ჯანდაცვის საერთო დანახარჯებთან მიმართებაში. ერთ-ერთი პირველ ადგილზე ვართ ევროპის რეგიონში, რაც ზუსტად მიუთითებდა იმაზე, რომ მოსახლეობაში ხდება მედიკამენტების არარაციონალური გამოყენება და საჭირო იყო როგორმე ამ პრობლემის მოგვარება. ხშირად იყო თვითკურნალობის შემთხვევები, რომელსაც საკმაოდ მძიმე გართულებები მოსდევდა ხშირად და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, თავდაპირველი ეს ინიციატივას მივესალმებით ჩვენ, მაგრამ ამავე დროს ჩვენ აღმოაჩინეთ, რომ არსებობს საკმაოდ ბევრი პრობლემა ამ ინიციატივის განხორციელების
გზაზე ზუსტად ჩვენ მონიტორინგის შედეგებს უკვე ერთ წუთში ჩვენ გვექნება უკვე საბოლოო შედეგები და ამასთან დაკავშირებით ცალკე გადაცემას მოვაწყოთ და ცალკე შეიძლება პრესკონფერენციას მოვაწყოთ, სადაც სწორედ ამ შედეგებს გავაცნობთ როგორც საზოგადოებას, ასევე ჩვენს ხელისუფლებას. მაგრამ ერთი რამე აქ ახლა შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი თითქმის ყოველთვის, როდესაც ვახორციელებდით ასეთი პროგრამების მონიტორინგს, ჩვენი ერთ-ერთი თავადი რეკომენდაცია ხელისუფლების მიმართ იყო ის, რომ მომხდარიყო, როდესაც ხდებოდა რაიმე დიდი პროგრამის მთელი ქვეყნის მასშტაბით გავცობა, ჯერ პილოტური პროგრამის ამის დაწყება. ანუ რომელიმე რეგიონში მომხდარიყო ამის განხორციელება, შემოწმება, თუ რამდენად მუშაობს ეს პროექტი. და შემდეგ უკვე იმ მინუსების და პლუსების გათვალისწინებით, რომელიც ამ პროგრამას ახასიათებს, მომხდარიყო მათი გათვალისწინება, თუ მინუსები ჰქონდა და რაიმე პრობლემები ჰქონდა, მომხდარიყო მათი გამოსწორება და ისე მომხდარიყო მთელი ქვეყნების მასშტაბით პროექტის თუ პროგრამის განცხობა. თქვენი შეფასებით, თქვენი აზრით, რა ცვლილებას უნდა ველოდოთ აი ამ პროგრამის განხორციელების შედეგად უახლოეს რაღაც პერიოდში? როგორც მოგახსენეთ, საბოლოო შედეგები ჩვენ ჯერ არ გვაქვს. თავი არის, რამდენად იქნება გათვალისწინებული ეს რისკები, რომელიც ამ პროექტის წარმატებით, პროგრამის წარმატებით განხორციელებას უკავშირდება. ანუ ეს უკავშირდება როგორც სამედიცინო პერსონალის დამატებით დატვირთვას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამედიცინო დაწესებული ხელმძღვანელი უკვე ამბობს, რომ ექიმების უკმაყოფილ განწყობას აღნიშნავს, ამ პირველი სექტემბრიდან მოყოლებული მათ ძალიან მოემატათ პაციენტების რაოდენობა, ძალიან გაიზარდა მათი სამუშაო დატვირთვა, არ გაზრდილა მათი პირობები. აქედან გამომდინარე ამბობს, რომ თუ მაგალითად ერთ-ერთმა სამედიცინო ორგანიზაციის დირექტორმა განაცხადა, რომ მისი ექიმები ძალიან უარყოფით არიან ამ პროგრამის მიმართ განწყობილი და განაცხადეს, რომ თუ ასე გაგრძელდა, ეს კიდევ დიდი ხნის განმავლობაში წლის ბოლომდე ისინი იზოლებული იქნებიან საერთოდ უარი თქვან სამსახურზე და რაღაც სხვა ალტერნატიული საშუალებას მოძებნონ. ანუ ამ საკითხსაც უკავშირდება, ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ მოსახლეობის დაბალი ინფორმირებულობა, როგორც აღმოჩნდა, ან მინდა ახლა მაინც წინასწარ, იმიტომ რომ როდესაც საბოლოოდ მონიტორის განვახორციელებთ, უფრო დაწვრილებით შემიძლია ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ თავიდანვე შემიძლია, იმიტომ რომ ძალიან ჰქონდა ჩვენ ორგანიზაციებთან შეხვედრა და ძალიან ბევრმა აღნიშნა, რომ ძალიან კარგი იქნება, როდესაც ასეთი დიდი პროგრამა იწყება, ძალიან კარგი იქნება მას რაიმე ძალიან ესეთი კარგად დაგეგმილი და ინტენსიური საინფორმაციო კამპანია უძღოდეს წინ, რომელიც ზუსტად მოსახლეობაზე იქნება და მათ ასე ვთქვათ ცნობიერებაზე მოდგებული, იმიტომ რომ შესაძლებელია კონდეს მედია კამპანია, მაგრამ საინფორმაციო კამპანია არ იყოს ესე დაგეგმილი, რომ მოსახლეობამ ზუსტად გაიგოს რას აპირებს სახელმწიფო, როგორ უნდა მოიქცეს, ვის უნდა მიაკითხოს, როგორ უნდა მიაკითხოს და ასე ამset საკითხებში ძალიან ბევრი გაურკვევლობა არის და ამიტომ ძალიან კარგი იქნებოდა ცოტა რაღაც ესეთი მნიშვნელოვანი საინფორმაციო კამპანია განხორციელებული იყო წინასწარ და შემდეგ დაწყებული იყო ეს პროგრამა. დონ დანაჩეზე კიდევ შემდეგ მოგახსენებთ, როდესაც ჩვენ დავამთავრებთ ამ მონიტორინგს და უკვე იქნება შედეგები, უფრო დაწვრილებით მოგახსენებთ ამის შესახებ. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ სხვა საკითხებზე დაც ვმუშაოთ, უბრალოდ ესა ვახსენე იმის გამო, რომ ეს ახალი დაწყებული სახელმწიფო პროგრამა და ამიტომ ბუნებრივია ინტერესი მაღალია პროგრამის მიმართ. ჩვენ ვმუშაოთ სხვა სახელმწიფო რეფორმებზე, წლების განმავლობაში ვახორციელებდით მათ მონიტორინგს და ჩვენი მთავარი დამოკიდებულება არის სახელმწიფო მიმართ, არა ისო მაგალითად ჩვენი ორგანიზაციის ზოგადად, რადგანაც ორგანიზაციაზე ვსაუბრობთ, ну, მაგალითად, რაღაც პარტიზანულა ჩაუსაფთ და რაღაც ნაკბავანებები გამოავლინოთ, არამედ პერიქით ხელი შეუწყოთ, ვთქვათ, რომ სახელმწიფო ამ რეფორმებით მიაღწიოს უფრო უკეთეს შედეგებს. ახლა ძალიან გვეხმარებიან მათ შორის ის საზოგადოებრივი ორგანიზაციები, რომლებიც რეგიონებში მუშაობენ, კონკრეტულად ჩვენი კოალიცია, რომელიც ევროკავშირის მხარდაჭერით შეიქმნა, აერთიანებს დაახლოებით 50-მდე ორგანიზაციას, რომლებიც საქმიანობენ თბილისში და საქართველოს ამ რეგიონში, შიდა ქართლში, აჭარასა და სამეგრელოს რეგიონებში. და სწორედ ამ ორგანიზაციების დახმარებით ჩვენ ვიკვლევთ იმ პრობლემებს, რაც ჯანდაცვის სფეროს უკავშირდება და ასევე სოციალურ საკითხებსაც მუშაობთ ნაწილობრივ და შემდეგ შესაბამის რეკომენდაციას უკვე ვაწვდით სახელმწიფოს და როგორც მოგახსენეთ, ერთ-ერთ მაგალითად სწორედ ეს მოგიყვანეთ, სწორედ ამ რეცეპტებთან დაკავშირებით ჩვენი შედეგებს უკვე როდესაც გავაანალიზებთ, უკვე შესაბამის
რეკომენდაციებს მიმართვის ასევე სახელმწიფოს. განდაცვის სფეროში არსებულ პრობლემებზე ოდნა მოგვიანებით კიდევ მინდა რომ ცოტა უფრო ვრცლად ვისაუბროთ. მანამდე ანას მინდა შევეკითხო დიაბეტთან დაკავშირებით, როგორც ვიცით, ორგანიზაცია ახორციელებს პროექტს. კონკრეტულად რამ განაპირობა ამ პროექტის წამოწყება და შიდა ქართლის მაგალითზე რომ გვესაუბროთ, რა მდგომარეობა არის ამ ხრივ შიდა ქართლში. კი ბატონო, მადლობა სქერფეთ კითხვისთვის. მოგახსენებთ რომ პროექტი დიაბეტის პრევენცია და კურნალობის გამჯობესება უკვე მეორე წელია, რაც არის გაშვებული საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ფინანსურად ხარს გვიჭერს დიაბეტის მსოფლიო ფონდი. ძალიან ბევრი აქტივობა ჩავატარეთ ამ პროექტის მასშტაბით, მაგრამ ზოგადად ძირითადი მიზეზი, რატომაც დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა, იყო ის, რომ საქართველოში რეალურად არ არსებობს სტატისტიკური რეალური მონაცემები, თუ რა ხდება დიაბეტთან დაკავშირებით. ანუ მოსახლეობის ზოგად პოპულაციაში უფრო სწორად არის წინასწარ განწყობა დიაბეტის მიმართ, მაგრამ არ გვაქვს მონაცემები. რეალურად ამ წუთას არსებობს პირველადი ბაზა, მაგრამ ეს არის ინსულინ დამოკიდებული დიაბეტიანი პაციენტების მონაცემები, ანუ ის მონაცემები, რომლებიც ანუ სახელმწიფო ვისაც აძლევს ინსულინს და ეს ასე თუ ისე აღრიცხულია. მეორე მცდელობა არის ის ყოველწლიურ რეპორტში, რომელსაც მოითხოვს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ყველა სამედიცინო დაწესებულებისგან, მათგან იღებენ ახლა დიაგნოსტირებული დიაბეტიანი პაციენტების შესახებ მონაცემებს და ახლა სულ ახალი ინფორმაცია არის ეს, რომ 2016 დადგენილობის თანახმად, ანუ საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში გადარეგისტრირება ხდება და აქ ელექტრონულ ბაზაში უკვე ხდება დაფიქსირება, აქვს თუ არა პაციენტს დიაბეტი. მაგრამ საერთო ჯამში ეს ყველაფერი მჟღერი არის, მაგრამ რეალურად ეს მონაცემები არ არის საკმარისი, არ ასახავს იმ რეალობას, რომელიც რეალურად საქართველოში არის. თუნდაც იმავე 2016 დადგენილობის გადარეგისტრირებაში ეს არის ექიმის კეთილნებაზე დამოკიდებული, დააფიქსირებს თუ არა ის პაციენტს აქვს თუ არა დიაბეტი. აქ არის მეორე მომენტი, შეიძლება პაციენტს ჰქონდეს შაქრიანი დიაბეტი, მაგრამ მან არ იცოდეს ამის შესახებ. ანუ პრობლემები რეალურად ძალიან ბევრია. რა შეეხება შიდა ქართლის რეგიონს, სიმართლე რომ გითხრათ, აქედან გამომდინარე, რომ არ გვაქვს რეალური სტატისტიკური შედეგები, ჩვენ ვერ ვიტყვით რა მდგომარეობაა შიდა ქართლში. თუმცა გასულ წელს ჩატარებული სკრინინგ აქტივობიდან გამომდინარე, აღმოჩნდა, რომ საკმაოდ მაღალია ზოგად პოპულაციაში დიაბეტის მაჩვენებლები. ანუ ჩვენი სკრინინგის ფარგლებში აღმოჩნდა ისე, რომ ბევრმა ადამიანმა პირველად გაიგო თავისი დიაგნოზის შესახებ და რა თქმა უნდა მას მიეცა რეკომენდაცია, რომ სამომავლოდ უფრო გაღრმავებული კვლევები ჩაეტარებინა ამ მიმართულებით. რა შეეხება სახელმწიფოს, რა როლი აქვს სახელმწიფოს და რა საკეთებს უფრო რომ დავაკონკრეტოთ აი ამ პრობლემის გადასაჭრელად? ამჟამად არსებობს დიაბეტის მართვის სახელმწიფო პროგრამა, მაგრამ ეს გათვალისწინებულია ძირითადად 18 წლამდე ასაკის პირებზე, ანუ იმ პირებზე, ვისაც დაბადებიდან აქვთ დიაბეტი, ეს არის შექმნილი დიაბეტი ტიპი 1 და ისინი უნდათ თუ არ უნდათ დამოკიდებულები არიან ინსულინზე. ასევე შექმნილი დიაბეტი ტიპი 2-ის შემთხვევაში, ვისაც ანალოგურად ინსულინი სჭირდება და იმ პირებს, ვისაც არ სჭირდება ინსულინი, ძალიან მინიმალური სახის მომსახურებები უტარდებათ. იქნება ეს წელიწადში ერთხელ სხვადასხვა სპეციალისტის კონსულტაცია, ეს ან გეოლოგი არის ძირითადად, ნევროლოგი და ოფთალმოლოგი. ასევე ენდოკრინოლოგის კონსულტაცია, მაგრამ აქაც თანაგადახდის მომენტია. მოგცანებად ყველა სახელმწიფო პროგრამაში არის ეს თანაგადახდის მომენტი. 70%-იანი თანაგადახდა ხდება სახელმწიფოს მხრიდან. ანუ მაინც მატერიალური დანახარჯები ბევრია. მათ კი თვეში ერთხელ მონიტორინგი სჭირდებათ თავიანთი მდგომარეობით. ამავდროულად სახელმწიფო არანაზღაურებს სამწუხაროდ გლუკოზის დონის მონიტორინგისთვის საჭირო აღჭურვილობებს, ანუ მოგახსენებათ გლუკომეტრი, ჩხირები და სპეციალური ნემსები საჭირო არის დღეში რამდენიმე ერთეული ნებისმიერი პაციენტისთვის, რათა იკონტროლოს გლუკოზის დონე და ამის საფუძველზე შემდეგ შეიცვალოს ან არ შეიცვალოს დანიშნულება. შესაბამისად, ბევრი პაციენტი ამის გამო ვერ ახერხებს თავისი მდგომარეობის რეალურ კონტროლს. ამავდროულად, რაც შედარებით წინ გადადგმული ნაბიჯი არის ძალიან მინიმალური, მაგრამ მაინც 2016 დადგენილებაში, ანუ საყოველთაო ჯანდაცვაში გათვალისწინებული არის პროფილაქტიკურად გლუკოზის დონის უფასო განსაზღვრა წელიწადში ერთხელ.
შესაბამისად ნებისმიერ სურვილს, ვისაც აქვს ეჭვი, რომ ან აინტერესებს უბრალოდ თავისი ახურად რომ თქვა ჩაქრის დონესში, შეუძლია მიმართოს ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებას და ჩაიტაროს ეს კვლევა უფასოდ, უფრო სწორად თანაგადახდეს, რომელიც გათვალისწინებულია საკუთარ. როგორც წესი, დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ვიდრე რაღაცა სერიოზული პრობლემის წინაშე არ აღმოჩნდება ადამიანი, ასე ვთქვათ, უმრავლესობა ვერ აკითხავს ექიმს, ან არ აკითხავს, მაინც რა უნდა იყოს მთავარი რაღაც სიმპტომები, რაც შეიძლება რომ განუმარტოთ მოსახლეობას, რომ დაუყოვნებლივ მიმართონ ექიმს. სიმპტომები არის კლასიკური, ეს არის ანუ გაძლიერებული წყურვილის გრძნობა, ამასთან დაკავშირებით გახშირებული შარდვა, მომატებული მადა და რა თქმა უნდა ობიექტურად უკვე პერიფერიულ სისხლში გლუკოზის მომატებული დონე. მაგრამ აქედან ამასთან ერთად თუ აქვს ადამიანს გენეტიკურად დიაბეტი, ანუ აქვს ეს დედას, ბებიას, ანუ ახლოს ნათესავს ოჯახის წევრს, რა თქმა უნდა საყურადღებოა და აუცილებლად უნდა გააკონტროლოს ეს. ამის გარდა შეიძლება არ იყოს გენეტიკა დამძიმებული, მაგრამ ადამიანს ჰქონდეს ჭარბი წონა. ჭარბი წონა ერთ-ერთი განმაპირობებელი არის, რის გამოც ახლა უკვე დიაბეტი ძალიან გაახალგაზრდა. ანუ მოგახსენებათ, ჭარბი წონის მაჩვენებლები ყოველწლიურად დაახლოებით უკვე ფაქტობრივად 30%-ამდე იზრდება ყოველწლიურად ჭარბი წონის მატარებელი ადამიანების რიცხვი. ამ სოფლიოს მასშტაბით შესაბამისად უკვე დიაბეტის განვითარების რისკიც მაღალია. შეიძლება არ ქონდეს ადამიანს ჭარბი წონა, მაგრამ არ ქონდეს ფიზიკური არასათანადო ფიზიკური აქტივობა ქონდეს. ანუ ძალიან ბევრი ფაქტორი არის, მაგრამ რაც ზემოთ ჩამოთვალეს სიმპტომები, გახშირებული წყურვილის შექმნა, გახშირებული შარდვა, მომატებული მადა და პერიფერიულ სისხლში მომატებული გლუკოზის დონე, ეს არის კლასიკური სიმპტომები, რომელიც დიაბეტს ახასიათებს. თუ იმას გავს სიმპტომი ექნება, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს და გადააკონტროლოს თავისი მდგომარეობა. გასაგებია. ბატონო სიმო, რა ხდება ჯანდაცვის სფეროში დღეს, რა გამოწვევის წინაშე დგას თვითონ სახელმწიფო იმ პროგრამების ფონზე, რასაც ფიქრობენ, რომ განახორციელონ და ზოგადად რა ვითარებაა, რა პრობლემები არსებობს ამ სფეროში მოსახლეობის გადასახადიდან, რომ ვისაუბროთ? დიახ, მოგახსენებთ, პირველში გავაგრძელებ, რომელიც ანა საუბრობდა, დიაბეტი ერთ-ერთი ისეთი დაავადებაა, რომელიც ხშირად უკავშირდება სწორედ ქცევით ფაქტორებს, ანუ ადამიანის ქცევა ძალიან მჭიდრო კავშირშია ამ დაავადების განვითარებასთან. სამწუხაროდ ესეთი მარტო დიაბეტი არ არის, როგორც სტატისტიკა აჩვენებს, საქართველოში დაავადებათა 2/3-ზე მეტი სწორედ ქცევითი ფაქტორებითაა განპირობებული. ანუ ამაში დაიგულისხმებას სწორედ მოგახსენებთ, იგულისხმება ის, რომ მოსახლეობის დაბალი ცნობიერება ცხოვრების ჯანსაღი წესისა და დაავადებათა პრევენციასთან დაკავშირებული საკითხების მიმართ, სიგარეტის, თამბაქოს მოხმარების მაღალი დონე, დაბალი ფიზიკური აქტივობა, არეჯანსაღი კვება, ყველაფერი ეს ერთად კომპლექსში სწორედ იძლევა იმ მრავალი დაავადების განვითარების საკმაოდ მაღალ რისკს და სწორედ და რაც თქმა უნდა პროფილაქტიკური და პრევენციული ღონისძიებებისადმი უგულებყოფა საკმაოდ ხშირად, როგორც თქვენ ნახეთ, ახსენეთ საუბრის დროს, ადამიანები ხშირად აკითხავენ ეგებს მაშინ, როდესაც მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან დამძიმებულია. ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ახალ ველოსიპედს ვერ მომიგონებთ, უკვე 21 საუკუნეში ერთ-ერთი ყველაზე კარგი გამოსავალი არის, რომ ქვეყანას ჰქონდეს ძალიან ძლიერი პირველადი ჯანდაცვის სისტემა, რაც შეიძლება ჯანდაცვის პირველადი ჯანდაცვა უნდა იყოს მიახლოებული მოსახლეობასთან. იმიტომ ჯობია, რომ ამაზე დაიხარჯოს უფრო მეტი თანხები ამ გოლის გაძლიერებაზე და პრევენციაზე და ვიდრე ის, რომ შემდეგ, როდესაც ეს ადამიანები ძალიან დაუნძივდება ჯანმრთელობის მდგომარეობა და ცუდად იქნებიან, მათ მკურნალობაზე გაცილებით მეტი თანხები დაიხარჯოს და ხშირ შემთხვევაში მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკეთესობისკენ შემოგვიმდება ძალიან ძნელია, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი თანხები იხარჯება მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამოჯობისებას. ამიტომ უკეთესი, რა თქმა უნდა, ეს არის და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ფაქტორი, მოსახლეობის სწორი და დროული სამედიცინო განათლება, რომელიც უნდა დაიწყოს რაც შეიძლება ადრეული ასაკიდან. იმიტომ რომ ესაც უკვე ადამიანი დასულ ასაკშია, მას უკვე ჩამოყალიბებული აქვს ქცევები და მისი ქცევის ცვლილება ძალიან ძნელია. შეიძლება მოხდეს მათი ქცევის ცვლილება, მაგრამ ეს უკავშირდება გაცილებით უფრო მეტ დანახარჯებს და უფრო მეტ საჭიროებს. ნუ წარმატებას მივახციოთ და ხშირ შემთხვევაში კიდევ უშედეგოდაც არის.
ამიტომ აუცილებელია სკოლის ასაკიდან და ამხრივ ძალიან მივესალმები ჩვენი ახალ ინიციატივას, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს აქვს, რომ სკოლებში დაბრუნდეს ექიმი. როგორც ვიცით, ამ სკოლებში უკვე წელს იწყება ეს პილოტური პროგრამა. თუმცა ამ ექიმის ფუნქცია უნდა იყოს სწორად განსაზღვრული. ეს ექიმის ფუნქცია არ უნდა იყოს ის, რომ ვიღაცა ბავშვმა თითი გაიჭრა და იმას რაღაც შესაბამისი პროცედურები ჩაუტაროს. ამიტომ მისი ფუნქცია სწორედ უნდა იყოს ის, რომ ამ მოსავლეებში, ახალგაზრდებში სწორი ქცევები ჩამოაყალიბოს, ცნობიერება. ამ შეიძლება გაკვეთილზე და კონკრეტული რაღაცა საათები მიენიჭოს. კი ბა, რაღაც წუთები თუ ყოველ შესაძლებელი არ იყოს ეს ყოველდღიური, მაგრამ იყოს კვირაში ერთხელ, რომ რაღაცნაირად ეს სპეციალური ამას სახელმწიფო სპეციალური პროგრამა უნდა შექმნას, თუ როგორ უნდა მოხდეს ეს არის სპეციალური საქართველოსი შეიძლება ახლა იწება და მაგრამ არის საკმაოდ წარმატები დანერგილი ბევრ ქვეყანაში და შესაძლოა მაგალითად იმათი გამოცილება წარმატებით გამოვიყენოთ და გადმოვიყოთ რა თქმა უნდა ჩვენი სპეციფიკის გათვალისწინებით მაგრამ ნუ ერთი არის მთავარი რაც შეიძლება ადრეული ასაკიდან უნდა მოხდეს სწორი ჯანსაღი ქცევის ფორმირება რაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხეს როგორც დაავადებების შემცირება შემდგომ სასულ ასაკში სწორი ქცევის ჩამოყალიბებას და რაც თავარია სახელმწიფოს ძალიან მნიშვნელოვან ფინანსურ დანახარჯებს შეუმცირებს რომელიც ისედაც ყოველთვის წერია საერთო ჯანდაცვის სექტორში დანახარჯები და ბიუჯეტი ყოველთვის ჯანდაცვის ბიუჯეტი ყოველთვის წერია ეს რომელიც ქვეყანაც არ უნდა იყოს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს წერი ბიუჯეტი სწორად განაწილდეს. თქვენ ახსენეთ რომ კოალიცია გაქვთ შექმნილი, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციები არიან გაერთიანებული, კონკრეტულად ჯანდაცვის სფეროზე მომუშავე ორგანიზაციები. რა როლი აქვთ აი ამ ორგანიზაციებს თქვენი შეფასებით, აი თქვენ რაც ახსენეთ ზუსტად ის რომ მოსახლეობაში არის ინფორმაციის დაბალი დონე. რა შეიძლება შეცვალონ აი ამ ადამიანების ცხოვრებაში ჯანდაცვის სფეროში მომუშავე ორგანიზაციებმა? მე რა თქმა უნდა, მათ თავიანთი ფუნქციები და თავიანთი როლი და წარმატებით შეუძლიათ ამ მოვალეობის შესრულება, თუმცა რა თქმა უნდა, ეხლა არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც არ არიან ახლა საკმაოდ ისეთი ძლიერები და რაც თავარია ფინანსური ძლიერები, რომ მაგალითად მთელი ქვეყნის მასშტაბით ან მთელ მოსახლეობაზე იმუშაონ, ისეთი სისტემური პროექტები ქონდეს, რომელიც სწორი ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვირვებას უწყობს ხელს მთელ მოსახლეობაში, ასე ძალიან ძაა ჩვენ მუშაობთ, მაგალითად როგორც ჩვენი პროექტია, ახლა დიაბეტის პროექტი მუშაობს მხოლოდ რამოდენიმე რეგიონზე. იმ ფინანსური შეზღუდვები აქვს და ჩვენ ვერ მოვიცავთ მაგალითად თელ საქართველოს მოსახლეობას, მაგრამ თუ რა თქმა უნდა ჩვენი პროექტების პარტნიორებში ჩვენ შეძლებს დაგვარათ ვახდენთ სწორედ ამ საკითხებზე ყურადღების გამახვილებას და მინდა მოგახსენოთ რომ თუ უცოტა სხვა და მიმართულება ქონდა როდესაც ჩვენი საქმიანობა დაიწყეთ აი ბოლო წლების განმავლობაში როდესაც დავინახეთ რომ სწორედ ეს ამ საკითხებთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღების გამახვილება იგივე ცხოვრების ჯანსაღისთან და დაავადებათა პრევენციასთან დაკავშირებით საკმაოდ ბევრი პროექტი ქონდა ამაზე მიმართული და ამაში ძალიან გვეხმარებოდნენ ის კოალიციური ორგანიზაციები, მაგალითად ჩვენ გქონდა და ჩვენი ორგანიზაცია ამჟამადაც თამბაქოს კონტროლის სახელმწიფო კომისიის ერთ-ერთი წევრი და ჩვენ გვახოცილებს სწორედ ამაზე თან დაკავშირებით ერთი წლის განმავლობაში პროექტს, რომელსაც ასევე ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო აფინანსებს და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ საკმაოდ 20000-მდე პეტიცია მოვაგროვეთ, ხელმოწერა მოვაგროვეთ, რომელიც და პეტიციით მიმართეთ საქართველოს თავდობასა და პარლამენტს და მოვითხოვდით განსაკუთრებით პრობლემური რაც არის საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოხმარების შეზღუდვას. აი ეს თითქმის აი საქართველოს ზე უფრო ნაკლები განვითარების კონე ქვეყანაში დაც მიწევს ხოლმე გზავნობა, ყოფნა და თითქმის მეტნაკლებად ეს პრობლემა ყველგან გვარდება და სამწუხაროდ საქართველოში ვერ მოხერხდა მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს შეუერთდა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ჩარჩოს კონვენციას თამბაქოს კონტროლის შესახებ, მიუხედავად ამისა ის აქტიური ღონისძიებები, რომელიც საზოგადოებრივ ადგილებში თამბაქოს მოხმარებას შეზღუდავდა, მაინც ისე ეფექტური ჯერჯერობით არ არის. და აგრეთვე ბევრი სხვა ღონისძიება, რომელიც სწორედ ამას უკავშირდება და საკმაოდ ბევრი ადამიანია ისეთი, რომლებიც თვითონ არ მოიხმარენ თამბაქოს, განსაკუთრებით ბავშვები, მაგრამ იძულებული არიან ის თქვან ის მეორადი თამბაქოს გამონაბოლქვი, რომელიც საკმაოდ ბევრ დაავადებას იწვევს და ხშირად სექტორის მიზეზიც კი ხდება. როგორ ფიქრობთ ეს მარტო დაბალი ინფორმაციის დაბალი დონის ბრალი არის თუ რაში არის პრობლემა, რომ მოსახლეობა მიუხედავთ იმისა, რომ მაგალითად დამეთანხმებით ალბათ იცის ბევრმა, მაგრამ კი
იცი სო. ნუ ეგ იდაზედაც მოგახსენეთ, იგივე ჩამოყალიბებული ქცევა, რომელიც უკვე დასულ ასაკში ძალიან ძნელი შესაძლებელია, იცის, მაგრამ უკვე ნებისყოფა აღარ აქვს, რომ თქვათ სხვა წესით იცხოვროს, სხვანაირ წესით იცხოვროს, ზოგს შესაძლოა საკმაოდ ცოდნაც არ აქვს ამის შესახებ, თონემ ახლა საკმაოდ ცოდნა რო კონდეს თამბაქოს იმავნეობასთან დაკავშირებით, ყველა მავნეობასთან დაკავშირებით, თან თამბაქო არ არის ისეთი საკითხი, რომელიც შიც შეიძლება კითხვის ნიშნები არსებობდნენ, ის მართლა ასეა თუ არ არის ასე. უკვე თავის ოფლიოს მასშტაბით საკმაოდ ბევრი კვლევებია ჩატარებული საკმაოდ დიდი რაოდენობით მოსახლეობაზე და მისი შედეგები ნათლად ადასტურებს პირდაპირ კავშირს თამბაქოს მოხმარებასა და იგივე სხვადასხვა დაავადებების განვითარებას შორის. ანუ ეს უკვე არის დამტკიცებული და უკვე ეჭვის ქვეშაც არ არის ისეთი საკითხია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ იგივე სწორი აღსდგა ისევ თავიდან სწორი ქცევის ჩამოყალიბება მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ამ პრობლემის მომავალში გადაჭრას. იმიტომ რომ ეხლა მეც ყავს მეგობრები, რომლებიც ეწემიან ნათესავები და ისინიც საუბარი როდესაც გვაქვს, რა თქმა უნდა, უარყოფითად არიან ამის მიმართ განწყობილი, მაგრამ პირდებიან, რომ მაგალითად არ მოწევენ სიგარეტს და ანებებენ თავს, მაგრამ ისევ ხვთაებით პერიოდულად ერთმანეთს და ისევ ძველებულად გრძელდება ყველაფერი. და ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ესაა, მერაზედაც ჩვენ იმიტომ გამომახვილოთ ამ პრობლემაზე ყურადღება, რომ ისინი ამბობენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ამ საზოგადოებრივ თავშეხის ადგილებში არ იყოს ნებადართული მოწევა, იმიტომ რომ ესაც მაგალითად მე გადავწყვეტი ანოციო და მოხდი მეგობრების წრეში. და მოხდი ისეთ სიტუაციაში, სადაც ნებადართულია მოწევა, ერთმა გააბოლა მეორემ და უკვე მეც უკვე იძულებული ვარ მოვწევა, უკვე ნებისყოფაც აღარ მაქვსო ასეთ სიტუაციაში უარი თქვა თამბაქოს მოხმარებაზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ ეს, რომ თამბაქოს საზოგადოების თავშეყრის ადგილებში როგორმე უნდა შევზღუდოთ და საერთოდ დაიკრძალოს, აკრძალული კი არის, მაგრამ რეალურად განხორციელდეს ეს, იმიტომ რომ აი ყველგან ფაქტიურად არას დაგიდევენ, საკმაოდ თითებზე ჩამოსათვლელი არის საქართველოს ისეთი ორგანიზაციები, სადაც შეიძლება განსაკუთრებით ჰოსპიტალი, ანუ კაფეები, ბარები, რესტორნები, სადაც შეხვალ და შესაძლებელი ისეთ გარემოში მაგალითად ბავშვებს წაიყვან და შეიძლება ისეთ გარემოში დაისვენონ, სადაც სიგარეტს არ ეწევიან. და ასევე ტაქსები კიდევ ცალკე თემა. აი მე ვხედავთ იმის, რომ სამაშრუტო ტაქსებში აკრძალულია თითქმის ზღოლების უმეტესობა ეწევა. რაიმე სანქციები უნდა დაწესდეს თქვენი აზრით, თუ რით შეიძლება ეს პრობლემა აღმოიფხვას? მიუხედავად აკრძალვისა, მაინც არავინ არ ეჯება ამისთვის, არავინ არ აგებს პასუხს, რომ თუნდაც არ შეიძლება აკრძალულია ამათი ადგილას მოწევა, თუმცა შეიძლება. ესე პირველ რიგში ამას ჭირდება პოლიტიკური ნება, რომ ეს განხორციელდეს, თუ ნება არსებობს და ძალიან ადვილად აი მაგალითად მე მოგიყვან ერთ-ერთ მაგალითს ვიყავი რიგაში დაახლოებით ალბათ 17-18 წელიწადში, როდესაც სადაც ახალი შემოსული იყო ეს კანონი და მე ვნახე შევესწარი, როდესაც ბარის მეპატრონე პირდაპირ ეჩხუბებოდა ერთ-ერთ კლიენტს და წარმოიდგინე, ახლა მეპატრონე კლიენტს ეჩხუბება, რომელიც პირიქით სუსო ეს კლიენტები მოიზიდოს, ხო და რა შეიძლება მეტიყავდეს და პირიქით ეჩხუბებოდა, რომ გადი ან ჩააქრო სიგარეტი, ან გადი მე რა თქმა უნდა ვერ გავიდე, მაგრამ შემდეგ გადამითარგმნეს. გადი გარეთ, რომ პოლიციას დაუდეკავ, იმიტომ რომ მე რა დაუდეკო პოლიცია, შეიძლება მოვიდეს და მე დამაჯარიმოს. ამიტომ ეს ჯარიმები საკმაოდ კარგად მუშაობს, თუ არის ამაზე რეალურად სურვილი, რომ ეს ჯარიმები განხორციელდეს. ნუ ეთქვი, რომ მაგალითს ამ დაწესებულების დაწესებულება დაჯარიმდება იმ შემთხვევაში, თუ იქ მოწევენ, მეორე დღესვე დამეცმუნეთ, რომ ყველაფერი გამოსწორდება და იქ ადამიან აღარ მოწევს ამოდენიმე ხნის განმავლობაში, ისე როგორც მაგალითად ადამიანი არ იკეთებდა უსაფრთხოების ღვედებს მანქანაში, მაგრამ როდესაც გამოვიდა კანონი და მართლაც ყველას ჰქონდა ისე კი არისო ეს კანონი, რომ ქახალზე ეწერა, ამას ყველას ჰქონდა შეგძნება, რომ თუ არ გავიკეთე მე ღვედს, მე დამეჯარიმებენ, ხო? მეორე დღესვე ყველამ გადაიჭირა ღვედები და ეს პრობლემა საერთოდ მაინც აღმოჩნდა საქართველოში. ამიტომ ამას ჭირდება უბრალოდ სურვილი, რომ ეს ასე გააკეთდეს, თორემ ამის მაგბეუდი მაგალითი სხვა ქვეყნებიდან ასებობს და საკმაოდ წარმატებული მაგალითებიც. გასაგებია. დაუბრუნდით ისევ დიაბეტის პროექტს, რამდენი ხანია მუშაობს ეს პროექტი და კონკრეტულად რას ელოდებით, რა ცვლილებებს მოხდენაში ელოდებით კონკრეტულ რეგიონებში და რა შემთხვევაში ჩათვლით, რომ პროექტმა იმუშავა? პროექტი უკვე თავიდანვე გაწერილი იყო, რომ ორწლიანი იქნებოდა, ახლა ნოემბრის დასაწყისში
Քարտուլաբების შესახებ, ამოდროულად მოვახდინეთ პირველად ჯანდაცვის სკოლის წარმომადგენლების, ანუ ოჯახის ექიმების გადამზადება კონკრეტულად დიაბეტის თემაში. მოგეხსენებათ, ისინი იმდენად მრავალმომცველი პროფესიის წარმომადგენლები არიან, რომ შეიძლება კონკრეტული თემასთან, კონკრეტულ თემასთან დაკავშირებული სიახლეები არ იცოდნენ. Магра симахлан მოგითხრათ დიაბეტთან დაკავშირებით ძალიან ხშირად ხდება სიახლეების შემოტანა და დანერგვა. Შესაბამისად, ძირითადად საგანმანათლებლო აქტივობებს ვეწეოდით. ამავდროულად წეღანაც ვახსენეთ ჩატარებული სკრინინგი. Შარშანდელის სკრინინგის გაგრძელება იყო წეღანდელი ადვოკატირების ტურნე საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ჩავატარეთ ეს ტურნე საბით დასავლეთ საქართველოში, მოვიცავით ზუგდიდი, ფოთი და ბათუმი. ეს მოიცავდა შემდეგ აქტივობებს. ეს იყო მოსახლეობის ბაში ნებისმიერ სურვილს შეეძლო თავის პრეფერიულ სისხლში გლუკოზის დონის, ანუ შაქრის განსაზღვრა აბსოლუტურად უფასოდ. ამავდროულად ჩვენ ყავდა ენდოკრინოლოგი, რომელიც დაინტერესებულ პირებს უწევდა კონსულტაციას დიაბეტთან დაკავშირებით და ჯანსაღიკვების სპეციალისტი, რომელიც ანალოგურად უწევდა კონსულტაციებს ამ საკითხებთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი იყო აბსოლუტურად უფასო და შესაბამისად საკმაოდ ბევრი ადამიანი მოვიცავით. ამასთან ერთად ავრცელებდით საგანმანათლებლო მასალებს, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ვინაიდან ერთი არის, რასაც გაიგებ, მეორე არის, რასაც თავად წაიკითხავ და გაითვალისწინებ. ანუ ეს აქტივობაც ჩატარდა. Და რა თქმა უნდა, ჩავატარეთ მრგვალი მაგიდები, ეს იყო ზუგდიდსა და ბათუმში, სადაც როგორც სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებს, ასევე არასამთავრობო სისტემის წარმომადგენლებსა და უბრალოდ ექიმებს გავაცანით ის პრობლემები, რაც ამჟამად არსებობს დიაბეტთან მიმართ. ნოემბრამდე რას გეკმავთ კიდევ? რა ღონისძიებებია დარჩენილი? ნოემბრამდე ანალოგიური აქტივობამდე ჩავატაროთ ხვალ 18 სექტემბერს ქალაქორში, დრამატული თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე. შესაბამისად ნებისმიერ სურვილს შეუძლია მოვიდეს და მიიღოს მონაწილეობა ამ აქტივობაში. შევახსენებ მსმენელს, რომ ეს არის აბსოლუტურად უფასო, ანუ როგორც შაქრის განსაზღვრა სისხლში, ასევე ენდოკრინოლოგის კონსულტაცია, ასევე მათ გავატანთ საგანმანათლებლო მასალებს და ასე შემდეგ. ამავდროულად ჩვენ კიდევ გეგმავთ ტრენინგებს ოჯახის ექიმებისთვის შიდა ქართლის რეგიონიდან, ანუ მათ კვალიფიციური სპეციალისტები დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრიდან წაუკითხავენ ლექციებს დიაბეტთან დაკავშირებული სიახლეების შესახებ. შესაბამისად, ვისაც სურვილი ექნება, რომ მიიღოს, დაესწროს ამ ტრენინგებს, შეუძლია დაგუკავშირდეს და ჩვენ შევარჩევთ, თუ ბევრი მსურველი იქნება. ასევე ვახორციელებთ აქტივობას კლინკაინმედიცთან ერთად, ანუ ისინი ახლა საკმაოდ საინტერესო სკრინინგ აქტივობას ატარებენ თბილისის მასშტაბით. მეტროსადგურის მიმდებარე ტერიტორიებზე იმართება ტენტები, ანუ ჩვენი ადვოკატირების კამპანიების მოდელზე არის ეს შექმნილი, აწყობილი. ანუ ტენტები არის აწყობილი, იქ არიან ექთნები, სპეციალისტები, ვინც ნებისმიერ მსურველს აუღებს ცისხლს და განსაზღვრავს რის დონეს ცისხლში. ანუ ეს იქნება მიმართული ზოგადად მოსახლეობაზე და არა კონკრეტულად დიაბეტიან პირებზე. შესაბამისად, ბევრს ექნება შესაძლებობა, რომ გაარკვიოს მისი ჯანმრთელობის სტატუსი ამასთან დაკავშირებით და საჭიროების შემთხვევაში მიიღოს რეკომენდაციები გაღრმავებული კვლევებისა თუ შემდეგი მოქმედებების შესახებ. ეს საკმაოდ კარგი აქტივობაა, გამომდინარე იქიდან, რომ ერთი თვის განმავლობაში ყოველდღურად 200 ადამიანი მაინც რომ ჩაერთოს, დაახლოებით 60,000-მდე ადამიანს მოიცავს თბილისის მასშტაბით. ვიცი რომ შიდა ქართლის წარმომადგენლები ხშირად დადიან თბილისში, შეუძლიათ ასე რომ მეტროსადგურების მიმდებარე ტერიტორიაზე თუ დაინახავენ მსგავს ტენტებს, შეუძლიათ თამამად მიმართონ, ვინაიდან ეს ყველაფერი საკმაოდ კვალიფიციური სპეციალისტების მიერ არის ორგანიზებული. და რა თქმა უნდა, ეს სკრინინგის ჩატარება არის ერთი საკითხი, მეორე საკითხი არის სკრინინგის შედეგების ანალიზი.
ამეთ აბზე დაახლოებით 1000-მდე შედეგი მივიღეთ დასავლეთ საქართველოში ჩატარებული სკრინინგის მიხედვით. შესაბამისად ამის ანალიზის შედეგები უკვე მაქვს, მაგრამ უკვე 60000 და ჯამურად უკვე რა რაოდენობაც გვექნება ჩვენ ამას დავამუშავებთ და უკვე გვექნება შესაძლებლობა რომ სახელმწიფოს დონეზე გადაწყვეტილების მიღებას წარმოდგინოთ რეალური შედეგები, რომ ზოგად მოსახლეობაში არის ასეთი მდგომარეობა. ვთქვით, გამახვილოთ ყურადღება. არსებული ბიუჯეტი, არსებული რესურსი არ არის საკმარისი. დავუწეროთ რაღაც ამოქმედო გეგმა, მივცეთ რეკომენდაციები და ამის საფუძველზე რაღაც შევცვალოთ ისევ და ისევ პაციენტების სასარგებლოდ. ალბათ გაინტერესებთ რა შედეგი მივიღე ამ ანალიზის შედეგად. ანუ ორი ტიპის მონაცემები არსებობს. ერთი რომელიც 1999 წლიდან დღემდე არის ჯანმოს მიერ ჯანმრთელობის დაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მოწოდებული და დღემდე მუშაობს და მეორე არის ამერიკის დიაბეტის ასოციაციის მიერ მოწოდებული ნორმები, რომელიც სავარაუდოდ იგეგმება, რომ 2015-2016 წლებში შეიცვლება ან ჯანმო ამ ამერიკის დიაბეტის ასოციაციის ნორმატივებით. შესაბამისად, ჯანმოს ნორმატივების გათვალისწინებით აღმოჩნდა, რომ მოსახლეობის 24%, ვინც ჩვენ გამოვიკვლიეთ, აღმოაჩნდა შაქრიანი დიაბეტისთვის დამახასიათებელი შედეგები. დაახლოებით ამდენივე მაჩვენებელი იყო გლუკოზის მიმართ ტოლერანტობის, ანუ დაახლოებით პრედიაბეტური მდგომარეობის მაჩვენებლები. ანუ ფაქტობრივად მოსახლეობის ნახევარს დიაბეტის მიმართ წინასწარ განწყობა აქვს და საჭიროებს გაღრმავებულ კვლევებს ამ მიმართულებით. მართალია, ამერიკის დიაბეტის ასოციაციას უფრო მაღალი ნორმატივები აქვს, ანუ რომ ნაკლებად მოიცავს ბევრ შედეგს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მოსახლეობის 18% აქვს დიაბეტის განვითარების რისკიც არა, ანუ შაქრიანი დიაბეტისთვის დამახასიათებელი შედეგები. ანუ მართალია 18%, 24% არ არის, მაგრამ შედეგი მაინც საგანგაშოა და აუცილებლად არის საჭირო, რომ უფრო გაღრმავებული კვლევები წავიდეს, უფრო მასშტაბური კვლევები წავიდეს და გავარკვიოთ რეალურად რა სჭირს ჩვენს მოსახლეობას. გასაგებია, ბატონ სიმონ, გადაცემა დასასრულს უახლოვდება და თქვენ რომ მოგაწოდოთ ინფორმაცია, როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი მუშაობას, როგორ გააგრძელებთ ამ მიმართულებით ნოემბრის შემდეგ, როგორ აპირებთ თუნდაც შუადგომობა გაუწიოთ იგივე მოსახლეობას ხელისუფლებასთან და რა ცვლილებებს ელოდებით თვითონ ხელისუფლების მხრიდან? ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას. კონკრეტულად ახლა საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციების მდგომარეობა ისეთია, რომ ისინი ძირითადად დამოკიდებული არიან მოგვეხსენებათ საერთაშორისო დონეებზე. მიუხედავად ამისა, გარკვეული ცდილობები არის საქართველოს შეიქმნას კერძო ბიზნესმენთა და დაფინანსებელთა, ასე ვთქვათ, კოხოტა ჩამოყალიბდეს, რომელიც ხელში უწყობენ არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსებას და მათი საქმიანობების განხორციელებას. ჯერჯერობით მაინც ასეთ ძალიან სუსტი არის ეს მიმართულება და მაინც ძირითადად დამოკიდებული ვართ საერთაშორისო დონორებზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნებლივად მუდმივად ვმუშაობთ ამ საკითხზე. ამჟამადაც იგივე დიაბეტის მსოფლიო ფონდში წაგაგზავნილი გვაქვს ახალი პროექტი, რომელიც იქნება სწორედ ამ ჩვენი ამჟამინდელი პროექტის ლოგიკური გაგრძელება. ამ პროექტში, რა თქმა უნდა, დიაბეტის ზოგადად ახალ პროექტშიდაც ყურადღება მიიქცევა, მაგრამ განსაკუთრებით ყურადღება გამახვილდება დიაბეტურ ტერფზე, რომელიც წარმოადგენს დიაბეტის ერთ-ერთ გართულებას და საკმაოდ მძიმე შედეგებით სრულდება ეს ყველაფერი, თუ ძალიან გართულდა მდგომარეობა, და სწორედ ამ საკითხზე იქნება ძირითადად ეს პროექტი აგებული. Ну, велодебит უკვე ჩვენ ამ ერთი თვის განმავლობაში პასუხს და თუ დაგებით პასუხი მოგვივიდა, რა თქმა უნდა, ამ თემაზე ისევ გავაგრძელოთ მუშაობას. ზოგადად ჩვენი ორგანიზაცია, როგორც მოგახსენეთ, ეს ორი მიმართულება რაც აქვს ძირითადად არჩეული, ესა სამთავრობო რეფორმები, ჯანდაცვის რეფორმების მონიტორინგი, ამას მუდმივად გავაგრძელებთ, ასევე ჩვენ მომავალ პროექტებში და რა თქმა უნდა ყველანაირად შევუწყოთ ხელს ჩვენი პროექტების ცხოვრების ჯანსაღწესის დამკვიდრებასა და მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას. სწორედ ეს საკითხებია პრიორიტეტული იმ მოცემულებიდან გამომდინარე, რაც დღეს საქართველოს მოსახლეობის ჯანმრთელობას ახასიათებს. ამიტომ ეს საკითხები ისევ ჩვენი პრიორიტეტული მიმართულება დარჩება მომავალშიც. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ Welfare Foundation-ის წარმომადგენლები. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობების ნახვამდის.